გამთელობისთვის საშიში თკბილეული, რომელიც ქართულ დახლებზე ფართოდ არის წარმოდგენილი. თკბილეული, რომლის დამზადების პროცესში ტრანსცხიმები წარმოიქმნება. ტრანსცხიმებით გაჯერებული პროდუქტის მიღება კი ბევრი დაავადების წარმოქმნის მიზეზი შეიძლება გახდეს. Არსებობს მონაცემები, რომ ტრანსცხიმები ამცირებს ორგანიზმის იმუნიტეტს, ზრდის დიაბეტის, უნაყოფობის, დეპრესიების, ალცჰეიმერისა და ონკოლოგიური დაავადებების განვითარების რისკს. ხელოვნური ტრანსცხიმების შემცველობა კანონით დაშვებულ 2%-ს ხშირად დაჭარბებს. განსაკუთრებით ყურადსადღებია ტკბილეული, რომელსაც ბავშვებს ვაჭმევთ. ერთად ასეთ სახიფათო ტკბილეულად სპეციალისტები ჟელიბონს ასახელებენ. თამარ კობახიძე გვიამბობს, რა ხიფათის შემცველია ჟელიბონის ხშირი მიღება ჯანმრთელობისთვის. ნახოთ სიუჟეტი. Არსებობს ნაირნაირი ჟელიბონები: ფორმის, გველის, ნიანგის, მარწყვის, ვაშლის. ანასტასია ოქროაძე სხვადასხვა სახეობის ჟელიბონს ასახელებს. ის 6 წლისაა და ტკბილეულობიდან განსაკუთრებით ჟელიბონი უყვარს. სუპერმარკეტებში ფერადი, ტკბილი და მრავალფეროვანი ფორმის ნუგბარის ფართო არჩევანია. მშობლებმა იციან, რომ ჟელიბონი ჯანმრთელობისთვის მავნებელია, თუმცა მათ უჭირთ, რომ ბავშვებს ტკბილეულობის ჭამა აუკრძალონ. ვიცი რაც არის და ვიცი, რომ ძალიან მავნებელია და არ მინდოდა, რომ მიჩვეულიყო. პიროდა რაღაცა პერიოდი. მაგრამ მე მეეჩვია და იცის, რომ ეზოში არ უნდა ჭამოს ტკბილეული, არ ჟელიბონი. და სამაგიერო თქვათ დედიკო უყიდის ალტერნატიულ, ცოტა უფრო ჯანსაღ ტკბილეულს. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ არ ვარ ჯანმრთელობისთვის, მაინც გვიწევთ ხშირად ვიყიდოთ. თუმცა ყოველდღიურ სახეს არ ვაძლევთ ამას. ტასოს ბებოს უგზავნის იტალიიდან ჟელიბონებს. ცოტა რთულია ბავშვს აუხსნა, რატო არ ვარგა მისთვის ეს ჟელიბონები, რადგან უფროსებისთვისაც კი თვალის მომჭველია, როცა საყიდლად მიდიხარ, იმიტომ რომ ის არის ფერადი, სხვადასხვა ფორმის. ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რატომ ჟელიბონი ჯანმრთელობისთვის მავნებელი, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ ჯერ კიდევ რამდენიმე წლის წინ გამოაქვეყნა. ჟელიბონი მზადდება შინაური ცხოველების, კანის, მყესების, იოგების და ძვლების, ანუ პროტეინების დუღილის შედეგად. ძროხის ან ღორის ძვლები, ქსოვილები და ტყავი საჭრან მანქანებში უწვრილეს ნაწილებად იკეპება. დასგაზე დაახლოებით 30 წუთი იწვება. ცხოველთა ნაწილები კირითა და ტუტით მუშავდება. მასას ერევა დამატყობლები, არომატიზატორები და იღებება. ხრტილოვან მასაშიც და კანშიც არის ცხოველური, ესე ვთქვათ, ცხიმები, რომლებიც დამუშავების შემდგომ შეიძლება წარმოიქმნას მასში ტრანსცხიმები, რომლებიც ასევე ონკოლოგიური დაავადებების რისკის მატარებელი არის და გარდა ამისა ზრდის, ჭარბი წონისა და სიმსუქნის განვითარების რისკებს. სპეციალისტები ამბობენ, რომ ჟელიბონის შემადგენლობა იწვევს სხვადასხვა ონკოლოგიურ დაავადებას, რადგან ჟელიბონში ხშირად შეხვდებით ისეთ ნივთიერებას, როგორიცაა წებოპევია, რომელიც ძირითადად სარემონტო სამუშაოებისთვის გამოიყენება. შემადგენლობაში გარდა ამ სახიფათო მასალებისა, სხვა საფრთხეც არსებობს: სინთეტიკური საღებავები და არომატიზატორები, რომელიც პროდუქტს უფრო მიმზიდველს ხდის. სახამებელი გამოიყენება, ჩვენ კარგად ვიცით, ხო, ეგრეთ წოდებული იგივე შპალერის გაკვრაში, ხო, და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მას წებოს ფუნქცია აქვს, ხო, და სახამებლისგან დამზადებულ ჟელიბონსაც აქვს წებოვანი რაღაც, ესე ვთქვათ, შეხედულება და კონსისტენცია. რაც საბოლოო ჯამში სახამებელი უკვე გარდაიქმნება ორგანიზმში მარტივ ნახშირწყლებად, ანუ იგივე შაქრად, რაც საბოლოო ჯამში ზრდის, როგორც აღნიშნეთ, თვითონ შაქარი და ზედმეტი ტკბილის მიღება ონკოლოგიური დაავადებების განვითარების რისკს და არა მარტო ონკოლოგიური დაავადებების, აქ საუბარი არის ვირუსებზე, ბაქტერიებზე. სპეციალისტები მშობლებს ურჩევენ: შვილებს უფლება არ მისცენ გასინჯონ ტკბილეული, რომელიც მათი ჯანმრთელობისთვის სახიფათოა. ზოგ შემთხვევაში ბავშვები მასზე დამოკიდებულებიც კი ხდებიან. ჩვენ უკვე, ასე ვთქვათ, გვაქვს დიალოგი სტუმართან ერთად, რომელიც შემოგვიერთდა და ვისაუბრებთ სახიფათო ტკბილეულზე. ქეთი ასათიანი, ჩვენი ხშირი სტუმარი, ენდოკრინოლოგი, მედიცინის დოქტორი. ქეთი, საკმაოდ ისეთი შემაშფოთებელი შედეგები შევაჯამეთ ჩვენ სიუჟეტში და მართლა ესეთი მავნებელია, ეს ერთის მხრივ რაღაც ესეთი ფერადი, თვალისთვის ძალიან მიმზიდველი ტკბილეული, იმიტომ რომ ითქვა სიუჟეტში, რომ დამოკიდებულებასაც კი იწვევს ხშირ შემთხვევაში, ასეა? ნამდვილად
ნამდვილად ასეა. იცით, ვისაც ერთხელ მაინც გაუსინჯავს, მსგავსინა წარმე, მე ვფიქრობ, რომ გაჩერება არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ფაქტობრივად შეიძლება მთელი კოლოფი მიირთვა ისე. დია, კი სიტყვა გვაქვს ჩვენ. დია ვეჭამა. დია. არ გასინჯოთ, თუ შეგუგეჭმება. და თანაც თავარია დანაყრების შეგრძნება, ბუნებრივი ამ პროდუქტის მიირთმევასთან არსდევს. ამიტომ მოთხოვნილება სულ უფრო მეტი გინდა, გამოიყურება აბსოლუტურად გეთანხმები, ძალიან მიმზიდველად. ზრდასრულსაც უჭერს. თუმცა, იცით, ალბათ აქაც ინდივიდუალურია, გემოვნებაზე არ დაობენ და როდესაც ტკბილეულის არჩევანია, ძალიან ხშირად მსმენია, რომ მშობელი თვლის, რომ იცით, მოდი მივცემ აი ამ ტიპის კამფეტს, რაზეც იყო სიუჟეტში საუბარი და არა დაუშვა შოკოლადს. აი თვლის, რომ ნაკლებად საზიანოა. თუმცა იგივე თქვენი ესეთი საინტერესო და ვრცელი სიუჟეტი აბსოლუტურად საპირისპიროს ქვეყნებს. აი სასწაულია, აი წავიკითხე კიდევ ერთხელ, რომ მაყურებელმა მოისმინოს შინაური ცხოველების კანის, მყესების, იოგების და ძვლების, ანუ პროტეინების დუღილის შედეგად მზადდება. ბატონო, ეს პირველად გავიგე. აი სიუჟეტი იყო. შეიძლება ყველა აბსოლუტური უმრავლესობა, მაგრამ ძროხის ან ღორის ძვლები, ქსოვილები, ტყავი, საჭრელ მანქანაში მწურილეს ნაწილაკებად იკეპება და შემდეგ აი სწორედ ამისგან მზადდება ჟელი. მაგრამ იცით რა, ყოველთვის ყველა დროში არის ერთი ახლა ორივე მშობელი ხართ ალბათ და თქვენ დამეთანხმებით ალბათ რომ ძალიან რთულია პატარა ასაკში ბავშვს აუხსნა და გააგებინო რომ აი საყვარელი დათუნი არის მავნებელი ჯანმრთელობისთვის, რომ თუ შოკოლადს მიირთმევს უნდა ასე ვთქვათ ერთ ფილას დასჭერდეს. როგორ უნდა გააგებინოს? ერთი ფილაც ბევრი, ერთი ნატეხი, დიახ. იცით, ერთ ნატეხს არა მარტო ჩვენი შვილები, არამედ უფროსები ვერ ჯერდებიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ იცით, ეს პრობლემა ძალიან რთულად მოსაგვარებელია, მაგრამ მაინც მოგვარებადია, თუნდაც ოჯახის დონეზე. აი ოჯახი, განვიხილოთ მშობლები, შვილები. როდესაც ჩვენ შვილს ვურჩევთ და ვეუბნებით, რომ იცი რა, ეს არ არის სასურველი შენ ჯანმრთელობისთვის, მისთვის ეს ძალიან რთულად გასაგებია. ალბათ იქვე რაღაც ალტერნატივა უნდა შევთავაზოთ. მაგალითად ხილის სახით, მაგრამ ხილი ასამოხიბლელად არ გამოიყურება, არა? თუმცა სეზონსაც გააჩნია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ შოკოლადს ახლა ვაშლით როგორ ჩავა. ჩვენ ვერ ჩაანაცვლებ, ბუნებრივია, მაგრამ ეგა მარშოლო. იგივე შოკოლადის განსაზრული ულუფა განაარჯობია და უშოთ აი ესეთი რაღაც საოცარი ნაზავის შეიძლება ითვლებოდეს ნორმად, აი რამდენი შეიძლება რომ თქვა ბავშვმა მიიღოს აი დღეში შოკოლადი. ეს ჩვენი ასეთი დოზა იმდენად ფინილის მონგრელია ხოლმე, მაგრამ ესეც უნდა თქვა აუცილებელია. ისიც აუცილებელია, რომ ძალიან ხშირად შვილებს ამ შოკოლადს ან თუნდაც ამ ტკბილეულს ჯილდო სახით როდესაც ვაძლევთ კარგი საქციელისთვის. ესეც ხომ არ არის მისაღები, და ანუ პრინციპში ალბათ ჩვენ ჩვენს საქციელს როდესაც გავაკონტროლებთ ყებასთან მიმართებაში და ვეცდებით რომ ბავშვი პრინციპში აღიქვას იმას, რასაც ხედავს შინ. როგორც მიირთმევს მშობელი, რა თქმა უნდა, მისთვის მაგალითი ის რომ მეგობარმა ეს მიირთვა და მას ეს ეკრძალება, სხვა შორის მე მქონდა ესეთი ტიპის საკითხები მოსაგვარებელი ჩემს შვილებთან. იმიტომ რომ აბსოლუტურად გაუგებარი იყო ჩემი ყველაზე პატარა ვაჟიშვილისთვის, რომელიც ამჟამად 14 წლის არის. ყველაზე ესეთი გასაოცარი მომენტი იყო, რომ დედა მითხარი, მე რა მემჭირს, მე რატომ არ შეიძლება ეს მიირთვა, როცა ყველა ჩემი მეგობარი. დადის, იცით რა, მაქსიმალურად ვცდილობდი, რომ ამ ხსნა ასეთი სიუჟეტები ვერ მოვიშველიე დაუშვათ, მაგრამ შეძლების დაგვარათ, იცით, და მე ესე მგონია, რომ მაინც უფრო გაითვალისწინებენ, უფრო რაღაცნაირად. ხეთ ერთია ოჯახში გარკვეული წესების დაცვა, თუმცა მეორე ალბათ ოჯახთან ერთად გარკვეულწილად სახელმწიფომაც რაღაცნაირად იზრუნოს ამისთვის. როგორ არის უცხოეთის გამოცდილებაზე რო ვილაპარაკოთ? მაგალითად, იქ როგორ ხდება მსგავსი აკრძალვების დაწესება, თუ შეიძლება? მეგონი ამერის შეერთებულ შტატებს ყველაზე დიდი პრობლემა ქონდა სწორედ ამ ეგრეთ წოდებულ ჯანკ ფუდებზე. მე მგონი მათ ეს პრობლემა ვერც მოაგვარეს, ეს პრობლემა გრძელდება. თუმცა იცით, მე შემიძლია ეს არის კანონი, რომელიც რეგულაციას უკეთებს მსგავს საკითხებს. სავარაუდოდ ეს კანონი მსოფლიოს მასშტაბით არის, მაგრამ იგივე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები ამ შემთხვევაში ეს გასათვალისწინებელია, რაც ისე ვერ ხორციელდება. მე შემიძლია ვისაუბრო კონკრეტულად რამოდენიმე ხნის წინ, მაისის ბოლოს იყო ძალიან მწვავედ დაყენებული სწორედ ბავშვების ყვების აი ამ ტკბილეულთან მიმართებაში საკითხი, არც მეტი არც ნაკლები ესეთ მოვლილ ქვეყანაში, როგორიც გახლავთ ავსტრია.
იქ იყო წარმოდგენილი ერთ-ერთი სკოლის მაგალითი და ეს არ იყო მხოლოდ ერთი კონკრეტული სკოლა, სადაც ბავშვები გაცილებით უფრო დიდი სიამოვნებით სკოლაში დამონტაჟებული ჯიხურებიდან შეიძენდნენ მსგავსი ტიპის კბილეულს, ვიდრე შესულიყვნენ და მიერთმიათ ამასთან შედარებით უფრო ჯანსაღი საქართველოსი პრინციპში აი ბრძალა უკვე სკოლებში, ასე ვთქვათ, სუდი საკვები, ეს ძალიან კარგია. აქედან გამომდინარე, ეს პრობლემა არის მსოფლიო მასშტაბით. უბრალოდ აქ კიდევ ვიცით რას უნდა გაუსვათ ხაზი. თქვენ ახსენეთ ტრანსცხიმი. ეს ტრანსცხიმი რა შვება? ალბათ ესეც რომ აუხსნათ ჩვენს მაყურებელს, იქნება უფრო მათთვის გასაგები. ამ ტრანსცხიმს შესწევს უნარი უჯრედის მემბრანის შემადგენლობაში ჩაანაცვლოს ეს ლიპიდები, ეგრეთ წოდებული ცხიმები, თვითონ ერთი უჯრედის სრულფასოვანი მუშაობა დაარღვიოს. ეს უჯრედი უკვე ვეღარ ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობას. შესაბამისად, ის ადეკვატურად ვერ იკვებება, იწვევს უკვე მავნე ნივთიერებების გამომუშავებას და ეს აისახება არა მარტო საკუთრივ ამ ორგანოს მუშაობაზე, არამედ მთლიანად თელს ორგანოთა სისტემაზე და შედეგად იღებს უკვე. ისეთ დაავადებებს უპირველეს ყოვლისა, როცა ვსაუბრობ ტრანსცხიმზე, ის ხშირად იცით, აი ესეთ საოცრად მადის აღმძრელ პროდუქციაში შეხამებული არის ხელოვნურ არომატიზატორებთან, საღებავებთან, ემულგატორებთან, კონსერვანტებთან და სწორედ ეს ნაზავი გახლავთ ჯანმრთელობისთვის საზიანო და საწებადო და ეპოქა, როგორც შეიძლება ვიცით, ეს ამასაც შეიცავს. შეიცავს ამასაც. ჩემთან კიდე ხა გაბრიელმა სწორად აღნიშნა, რომ ჩამოვთვალოთ, ანუ რა ჭარბწონიანობის გარდა, რომელიც ბავშვებში ვიცით, რომ გავრცელებულია და საკმაოდ ხშირად მოგმართავენ ალბათ თქვენს ამ პრობლემებს, კიდევ რა შეიძლება გამოიწვიოს? უპირველეს ყოვლისა, რა შეიძლება გამოიწვიოს, ეს არის სისხლძარღვის კედლის მთლიანობის დარღვევა, რა თვალსაზრისით დარღვევა, ჩალაგება ეგრეთ წოდებული არასასურველი ცხიმების, ანუ ეგრეთ წოდებული ათეროსკლეროზული გადაგვარება სისხლძარღვის, რომელიც პირდაპირ პროპორციული არის შემდგომ უკვე გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადების განვითარების. შაქრიანი დიაბეტი ტიპი 2 საფრთხე დგება დღის წესრიგში. ჭარბი წონა, სიმსუქნე, ონკოლოგიური დაავადებები, ჩამონათვალი საკმაოდ ვრცელია. ამის შედეგია უკვე არტერიული წნევის ცვალებადობა, ყველა ნივთიერება, ანუ ნივთიერებათა ცვლა მთლიანად ირღვევა. სწორედ ეს არის პრობლემა, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვენ აი საგემოვნო ჩვენს თვისებებს, შეგრძნებებს აუყვეთ. უნდა ვიმსჯელოთ იმაზე და პრინციპში ცოტა პროგნოზი გავაკეთოთ იმისი, თუ რა შეიძლება ამასთან ზდებდეს, რა საფრთხე შეიცავს ეს. უპირველეს ყოვლისა, ჩვენი შვილების ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის და რა თქმა უნდა ჩვენ ჩამონათვალი როგორია რომ გავაკეთოთ, ანუ მაინც განსაკუთრებით მავნებელი, ანუ რომელია ხა ჩვენ ჟელიბონზე გავაკეთოთ უფრო აქცენტი ვთქვათ, ხო? კიდევ რომელია ეს რამე კულტურა ვისწავლოთ იმის, რომ წავიკითხოთ, ხო? რა წერია? ძალიან მნიშვნელოვანია, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთად გიკითხოთ ბადას, დანარჩენის პრინციპს და ხანდახან არც ამას. იცით, ტკბილეული ზოგადად მე გამიჭირდება ვთქვა რაღაცა განსაზრული დოზა, ისეთი მისაღები დოზა, რომელიც არ ვნებს. თუნდაც ჩვენ როცა შოკოლადზე ვისაუბრეთ, მე არ ვუპასუხე თქვენ შეკითხვას და ცოტა ღიმილის მომგვრელია ენდოკრინოლოგების მიერ ნათქვამი დოზა 25 გრამი, მაგრამ ჯობია იყოს 25 გრამი შავი შოკოლადი. და ისიც უფრო შავი, ვიდრე დაუშვათ აი ეს 25 გრამი ფილის მარტკუთხედია, თუ რა? ფილის მარტკუთხედი ფაქტობრივად შეიძლება გააჩნია ფილასა. ძალიან ხშირად 25 გრამიანი ფილაც არის ხოლმე და იმას სრულად მიერთ არ აქვს მნიშვნელობა, თუ რომელი ქვეყნის წარმოება, რა რა ფაქტობრივად არა. იქით აი გეთანხმებით, სადაც ვარგისიანობა წერი, ეგ ჩამონათვალი ხომ არის შემადგენლობა. საკმაოდ წვრილი შრიფტით წერია, შეიძლება ძალიან გაგვიჭირდეს, მაგრამ ხედელობის კონი ადამიანსაც გაუჭირდეს და სწორედ ეს ტრანსცხიმი ხშირად ეტიკეტზე არ არის აღნიშნული, თუმცა შეიძლება ეწეროს რა, ჰიდროგენიზებული მცენარეული ცხიმი, ან შეიცავს დაუშვათ კულინარიულ ცხიმს, ან შეიცავს საკონდიტრო ცხიმს. აი სწორედ ეს გახლავთ ის ეგრეთ წოდებული სინონიმი, აი ამ ტრანსცხიმს. ასე რომ კარგად დაფიქრდით, რას მოუმარჯვებთ, ასე ვთქვათ, თქვენს ბავშვებს, იმიტომ რომ მე როგორც შეიძლება მშობლებთანაც დიდი სამუშაო აქვს ჩასატარებელი ბავშვებს გარდა. და დაიწყოთ მშობლიდან. მშობლიდან უნდა დავიწყოთ. კეთილი ასათიანი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს, ასე რომ გაითვალისწინეთ. ფერადი საშინელებების შესახებ. ჯანმრთელობა და ჯანმრთელი ბავშვები. დიდი მადლობა, რომ ხარ და გამშვიდობები.